ქართულმა ოცნებამ შესაძლოა საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაცია სკანდალში გახვიოს. წითელი ჯვრის სამტრედიის ოფისში მმართველი პარტიის შტაბია გახსნილი. მეტიც, ნაციონალური მოძრაობის სამტრედიის მაჟორიტარობის კანდიდატის თქმით, მმართველი გუნდი ამ მრჩევლს მოსყიდვის მიზნით ამ ოფისიდან თანხას ურიგებს. წითელი ჯვრის წარმომადგენლობაში ფაქტს არ ადასტურებენ. სამოქალაქო სექტორი კი გამოძიების დაწყებას მოითხოვს. ფორმულას კამერის გამოჩენამ ქართული ოცნების მხარდამჭერები გააღიზიანა. აგრესია მას შემდეგ გაჩნდა, რაც ცნობილი გახდა, რომ სამტრედიაში ოცნებამ საარჩევნო შტაბი წითელი ჯვრის ოფისში გახსნა. კადრებში ჩანს, რომ მმართველი გუნდის კონსპირაციულ შტაბში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მათთან დაკავშირებული პირები იმყოფებიან. ნაციონალური მოძრაობის სამტრედიის მაჟორიტარობის კანდიდატის განცხადებით, მმართველი გუნდი ამ მრჩევლის მოსყიდვის მიზნით ოფისიდან თანხას არიგებს. ეს ადამიანები არიან ჩამოსული ფულით და ფულს არიგებენ. მე ამ მრჩევლს ვთხარი კიდე და ასჯერ ვეტყვი, რომ ეს ფული აიღონ, მთავარია რომ ოპოზიცია შემოხაზონ და ხელისუფლებას მხარი არ დაუჭირონ. წითელი ჯვრის ოფისში მმართველი პარტიის შტაბის არსებობას ადასტურებენ ადგილობრივები. აცხადებენ, რომ პარტიამ ოფისის საგანგებოდ წინა საარჩევნოდ გახსნა. ინფორმაციას ადასტურებს პარტიის კოორდინატორიც. მისი განცხადებით, ოფისში ხშირად იკრიბებიან და ადგილობრივი მოსახლეობის შესახებ ინფორმაციას აგროვებენ. აქ ოცნების შტაბი იყო, ხო? და საარჩევნოდ, ხო? ერთი კვირაზე მეტია. როგორ? ერთი კვირაზე მეტია, ერთი კვირაზე მეტია. და ჩვენ რა გაინტერესებს? ოცნება თუ არ, თქვენ ვიხართ? ვიკრიბებით აქ კოორდინატორები და ისა რა ქვია, ვადგენთ რაოდენობას ხალხი. წითელი ჯვრის წარმომადგენლები მათ ოფისში ქართული ოცნების შტაბის არსებობას არ ადასტურებენ. ქართული ოცნების ყოფილი დეპუტატის ნანა ყეინიშვილის შვილის განცხადებით, რომელიც ახლა ჰუმანიტარულ ორგანიზაციას ხელმძღვანელობს, წითელ ჯვარს ქართულ ოცნებასთან საერთო არაფერი აქვს და ოფისი მხოლოდ კოვიდზე რეაგირების საქმიანობაშია ჩართული. არანაირ წინა საარჩევნო პროცესებში არ არის წითელი ჯვარი ჩართული. მართველი გუნდის მიერ წინა საარჩევნოდ მოსახლეობის მოსყიდვას ოცნების მანკიერ პრაქტიკად აფასებენ ოპოზიციაში. ვარწმუნებ ყველას ქართულ ოცნებას, ვერანაირად ვერ უშველის არათუ ამ ტიპის დარღვევები, არამედ იმ ტიპის დარღვევები, რომელიც უშუალოდ ხმების მიცემაზე ახდენს გავლენას. მსგავსი მოსყიდვები საქართველოს მოქალაქეებზე არ ჭრის, ეს არის შეურაცხყოფა საქართველოს მოქალაქეების. სახელმწიფო დონეზე აყვანილი ამ მრჩევლების მოსყიდვა ძალიან სამარცხვინო არის და ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა ამოიძირკოს. გამოძიების აუცილებლობაზე საუბრობენ მესამე სექტორში. ადმინისტრაციულ რესურსზე როცა ვლაპარაკობთ, ეს ყოველთვის ხორციელდება მართველი პარტიის სასარგებლოდ. გამოძიება არ ხორციელდება, ასეთი ფაქტების ეფექტური რეაგირება არ არის ამაზე და შესაბამისად ერთგვარი ასე ხდება, ერთგვარი წახალისება. წითელი ჯვრის ოფისში მმართველი პარტიის საიდუმლო შტაბის განთავსებამ შესაძლოა არასამთავრობო ჰუმანიტარული ორგანიზაცია სკანდალში გახვიოს.